გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარ საათზე, ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დამკვირვებელთა მისიის ხელმძღვანელების შეშფოთებას გამოთქვამენ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილების გამო, რომლის მიხედვითაც ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო 2024 წლის არჩევნებს ვეღარ დააკვირდება. მისიის ხელმძღვანელები საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებენ უზრუნველყოს არჩევნების სამართლიან და დემოკრატიულ გარემოში ჩატარება. განცხადებაში ნათქვამია, რომ ეს გადაწყვეტილება ძირს უთხრის საზოგადოების ნდობას საარჩევნო პროცესის სამართლიანობისადმი და აუცილებელია არასამთავრობო ორგანიზაციამ შეძლოს საკუთარი უფლებამოსილების შესრულება. ჩვენ ღრმად შეშფოთებულნი ვართ იმ ფაქტით, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო იძულებული გახდა დაეხურა არჩევნებზე სადამკვირვებლო საქმიანობა ანტიკორუფციული ბიუროს სავალალო გადაწყვეტილების გამო. თითქოს ეს სამოქალაქო საზოგადოება და მისი დირექტორი არიან საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტები. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ასამბლეის მიერ ბოლო რეზოლუციაში გამოთქმულ შეშფოთებას იმის შესახებ, რომ სამოქალაქო საზოგადოების პატივსაცემმა ორგანიზაციებმა, რომლებსაც აქვთ არჩევნებზე დაკვირვების ხანგრძლივი და დიდი გამოცდილება, შესაძლოა ვეღარ შეძლონ არჩევნებზე დაკვირვება, რაც მიუღებელია და ძირს უთხრის საზოგადოების ნდობას საარჩევნო პროცესის დემოკრატიული ხასიათისადმი. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ შესაბამის ორგანოებს დაიცვან ამ არჩევნების ლეგიტიმაცია და მიიღონ ყველა საჭირო ზომა, რათა უზრუნველყონ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ, ისევე როგორც სხვა პატივსაცემმა დამკვირვებელმა ორგანიზაციებმა, შეძლონ ამ არჩევნებზე დაბრკოლების ან ჩარევის გარეშე დაკვირვება. ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები შეჩერებულია მანამ, სანამ ხელისუფლება არ შეიცვლება. ოპოზიციაში კარგად იციან, რომ ქართული ოცნების მართლობის პირობებში ქვეყანა ევროინტეგრაციის გზაზე წინ ვერ წაიწევს. ასეთი განცხადებებით ეხმაურებიან ხელისუფლების ოპონენტები ევროპარლამენტში საქართველოზე გამართულ კიდევ ერთ მსჯელობას, სადაც საგარეო საქმეთა კომიტეტის შეხვედრაზე ევროპარლამენტარებმა ცალსახად განაცხადეს, რომ საქართველოს მთავრობის პოლიტიკა ევროკავშირის ღირებულებებს ეწინა აღმდეგება. ევროკომისიის გენერალურმა დირექტორმა სამეზობლო და გაფართოების შესახებ მოლაპარაკების საკითხებში ხერტ იან კოპმანმა პირდაპირ თქვა, რომ სიტუაციის გამოსწორების მიზნით გადამწყვეტი ფაქტორი უცხოური აგენტების შესახებ კანონის გაუქმება უნდა იყოს. ჩვენ ყველანი ვამაყობდით, რომ ქვეყანა გასულ წელს კანდიდატი გახდა, თუმცა აშკარაა, რომ უცხოური აგენტების შესახებ კანონითა და რიგი სხვა მოვლენებით იგი ევროკავშირს დაშორდა. როდესაც ვამბობ, რომ ქვეყანა ევროკავშირს დაშორდა, უნდა დავაკონკრეტო, რომ ქართველი ხალხი ევროკავშირს არ ჩამოშორებულა. ევროკავშირისა და ევროპული ღირებულებების მხარდაჭერის მაჩვენებელი 80-დან 90%-ამდე რჩება. ამიტომ საკითხი, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, არის მთავრობის პოლიტიკა, რომელიც ევროკავშირის ღირებულებებს წინააღმდეგება. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან მცირე პროგრესი იქნა მიღწეული ეგრეთ წოდებული 9 ნაბიჯის შესახებ, რომელიც უნდა შესრულებულიყო. შედეგად ევროპულმა საბჭომ დაასკვნა, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი დე-ფაქტო შეჩერებულია. ბუნებრივია, ჩვენ კაფიოდ ვაგრძელებთ მითითებების გაცემას იმის შესახებ, თუ რა უნდა გაკეთდეს სიტუაციის გამოსასწორებლად, და აშკარაა, რომ ამხრივ გადამწყვეტი ფაქტორი უცხოური აგენტების შესახებ კანონის გაწვევა უნდა იყოს, რომელიც ევროპულ ღირებულებებს ეწინააღმდეგება. ასე რომ ჩვენ ქართველი ხალხი არ მიგვიტოვებია პირიქით, მაგრამ მთავრობის პოლიტიკის კურსთან დაკავშირებით ჩვენ რეალური პრობლემა გვაქვს. აღნიშნავ, რომ მომავალ თვეში საქართველოში არჩევნები გაიმართება. ევროკომისიის გენერალური დირექტორის განცხადების მთავარი ხაზი არის ის, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერებულია ქართული ოცნების და არა ქართული ხალხის დამსახურებით, და ის, რომ გამიჯნულია ქართული ოცნება ქართველი ხალხისგან გამომდინარე იმ ანტიდემოკრატიული კანონების თუ რიტორიკის გამო, ეს არის მათ შორის მნიშვნელოვანი ხაზი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რომ ევროკავშირი ქართველი ხალხის არჩევანს გავხდეთ ცივილიზებული დასავლეთის ნაწილი და ქონდეს ევროპული ტიპის კეთილდღეობა, კლავაც ხარც უჭერს. დაცინვა, რომ ადამიანები, აი ეს მოღალატეები სამშობლოს, რომლებიც ღია დაგინებენ ევროკავშირს, ღია დაგინებენ ჩვენ ყველა მეგობარს, აი თავის ემბლემათ იხატავენ ევროკავშირის ვარსკვლავებს. ევროკავშირის ვარსკვლავები კი არა, რუსეთის დროშა უნდა დაიხატონ, იმიტომ რომ მათი პოლიტიკა არის რუსეთის მონობა და ბუნებრივია, რუსეთის მონებს არავინ ევროკავშირში არ მიიღებს. ევროკავშირმა დახურა საქართველოსთან მოლაპარაკებების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა და ელოდება ხელისუფლების შეცვლას. ეს ისის ყველა ევროკავშირშიც ისიან და საქართველოსში ეს ისის ყველა.
Germanis prezidenti kartvel xalqs rol mxardaçeras utsxadebs evropuli momavlistvis brzolashi. Tumtsa mtsvave da kritikebs otsnebis damazianebel politikas. Frank-Walter Steinmeieris da sakartvelos prezidentis shekhodra Berlinshi shedga, sadats Salome Zurabishvilma Germanis prezidentan kveqanashi shekhnil tsina sarchevno garemoze isaubra, romelis misi ganmartabit inspirerebulia rusetisgan, aseve kartvel diasporaze, romelsats khelovnuri barierebi ekneba archevnebshi monatsileobisatvis da arasamtvaro organizatsiebs, romeltats adamkvirebulo misiebis ganxortsielebashi kheli eshlebat. Ori prezidentis shekhodras ganxadebit gamoexmaura Germanis elchi sakartveloshi Peter Fischeri ambobs, rom sakartvelos mtavrobas sapsxes ukhnis eurointegratsiis ისტორიულ შესაძლებლობას. Ეს ადამიანები ყველა ერთხმა შეთანხმდნენ იმაზე, რომ პირველი ქართულ მოსწავლეებს გადაუხვია დემოკრატიზაციისა და ევროკავშირისკენ მიმავალგზას და მეორე იმას, რომ დღეს საქართველოს მოქალაქეების არჩევანი არის ნათელი და მკაფიო, ეს არის ცვლილება, ცვლილება პოზიტიური ცვლილება იმისკენ, რომ საქართველო დაუბრუნდეს ევროატლანტიკურ გზას და ჩვენ 27 ოქტომბრიდან დავიწყოთ უკვე გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები და ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ისინი ასევე ხაზგასმით აღნიშნავენ საქართველოს პრეზიდენტის მნიშვნელობასა და როლს მთელ სამ პროცესებში. ამიტომ ოსნო გვახსოვდეს, რომ 26 ოქტომბერს ცვლილებები ჩვენ შეგვიძლია მოვიპოვოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც 10 წლეულების განმავლობაში რისკიანაც მივიდოდეთ, ეს არის ევროკავშირის სრულფასოვანი წევრობა. ჩვენი მთავარი მოკავშირე სახელმწიფოს, გერმანიის ლიდერი გვაფრთხილებს, რომ ისტორიულ შანსს ვკარგავთ ევროკავშირში გაწევრიანების ქართული ოცნების დამსახურებით. ეს ყველაფერი უნდა იყოს ძალიან ნათელი გზავნილი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, რომ 26 ოქტომბერს ჩვენ რეალურად ვირჩევთ არა მხოლოდ მთავრობას, არამედ ვირჩევთ საქართველოს მომავალი იქნება ევროკავშირში, თუ იქნება იმ სიბნელეში და სიღატაკეში და ომში, რასაც დღეს ქვია რუსეთი. Salome Zurabishvili Evropul turnes agrzelebs. Amjerat sakartvelos prezidenti Varshavashi Polonetis Respublikis prezidents Andzhei Dudas shekhvdeba. Prezidentis administratsiis informatsiit dagegmilia prezidentebis pirispir shekhvdra, ris shemdegats mediistvis sajaro ganxadebebits gaketsdeba. Zurabishvili monatsileobas miigabs Varshavis usaprtkhoebis forumshits da sitqvit gamova panelze, romelits Evropis usaprtkhoebis sakitkhebze gaimarteba. Salome Zurabishvilis Shvili, Ketevan Gorjastani, Ceskom emigranta siaši sheiqvana da 26 oktobers mas miecema sašvaleba archevnebshi miigos monatsileoba. Es qualoperi ki mas shemdeg, rats prezidentis Shvilma sakutari tavi sakonsulo aghritsvaze mqopta siaši ver aghmoachina da amis shesakheb Tsentralur Saarchevno komisias mimarta. Ceskos ganxadebas, rom Ketevan Gorjastani specialur siašia sheqvanili, gamoexmaura tavats Salome Zurabishvili da tkva, rom utsnobia ra unda knas im emigrant და ჯარმა, რომელიც ამდენი ხანია მისი შვილის მსგავსად ითხოვს ხმის მიცემის უფლებას. ხელისუფლება კი მათ ვერაფერს თავაზობს. Თუ კარგად გავიგე, ყველაფერს სწორად რომ გააკეთებ, დარეგისტრირდები დროულად, მიიღებ საკონსულოდან დასტურს, რომ ყველაფერი წესრიგშია და ვერ აღმოაჩენ შენს გვარს სიაში. თურმე პრეზიდენტის ქალიშვილი თუ ხარ, პრეზიდენტი თუ გააპროტესტებს საჯაროდ, მაშინ გეშველება. და სხვა, ჩვენი ემიგრანტების უზარმაზარი ჯარი, იმათ რას ეუბნებით? დაელოდეთ 7 ოქტომბერს და თუ ვერ აღმოაჩენთ თქვენს გვარს, ვერც გამოასწორებთ. და თურმე ეს დისკრიმინაცია, საარჩევნო უფლებების დარღვევა არაა და თურმე ვეწევი უმანკო საარჩევნო ну администрациის дискредитациас. ემიგრანტების დიდი ნაწილი მოახლოებულ არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს. ქართული ოცნება საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს საზღვარგარეთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნაზე უარსეუბნება. ემიგრანტები კი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის გადადგომას მოითხოვენ და ფიქრობენ, რომ აუცილებელია დადგეს საგარეო საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხიც, რადგან სამინისტრომ ემიგრანტების რაოდენობა სწორად არ აღრიცხა. ცესკომ კი საჭირო რაოდენობის უბნები არ გახსნა. საქართველოდან უკიდურესი სიღარიბის გამოწას სულები ფართო მასშტაბიან აქციებს აანონსებენ და ისინი დარწმუნებულნი არიან, რომ ოცნების ხელისუფლებას ოპოზიციურად განწყობილი ემიგრანტების არჩევნებში ჩართვა არ აწყობს. იმ კრიტერიუმით სარგებლობს ცესკო, რომ საარჩევნო უბნებს ხსნის მხოლოდ იქ, სადაც არის დიპლომატიური წარმომადგენლობა, მაშინ რა თქმა უნდა სტრასბურგშიც უნდა გახსნილიყო საარჩევნობანი, ვინაიდან დიპლომატიური წარმომადგენლობა სტრასბურგშიც არ. ჩვენ სასამართლოში დავები ჯერ არ დაგვისრულებია, თუ რატომ არ დააკმაყოფილა სასამართლო ჩვენი მოთხოვნები, ჯერჯერობით არ ვიცით.
Ქართული ოცნება ყველა გზით ცდილობს არჩევნებზე დამკვირვებლების რაოდენობა შეამციროს და თავად გადაწყვიტოს, თუ ვინ დააკვირდება 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს. Არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას მათი უფლებების შეზღუდვაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ გავლენიანი ორგანიზაციები ოლიგარქმა პოლიტიკურ პარტიებად გამოაცხადა და მათ ფინანსებზე წვდომა შეუზღუდა. შეზღუდული დაფინანსებით კი დამკვირვებლების უდიდესი ნაწილი უფუნქციოდ რჩება. ანტიკორუფციული ბიუროს მიერ საერთაშორისო გამჭვირვალობაზე და მის ხელმძღვანელზე ეკა გიგაურზე დაწესებულ შეზღუდვებს კანონის უხეში დარღვევა დაფასებენ მესამე სექტორის წარმომადგენლები. ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილება არის უკიდურესად პრობლემური და აუსაბუთებელი და პირველ რიგში ქართული კანონმდებლობის უხეში დარღვევით მიღებული გადაწყვეტილება და სამწუხაროდ ამ გადაწყვეტილების ერთადერთი მიზანი ის არის, რომ წინასაარჩევნოდ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს შეუშალოს ხელი, რომ შეასრულონ საკუთარი მისია. გადაწყვეტილებები არის სწორედ პოლიტიკური მოტივებით ნაკარნახები, იმიტომ რომ სამწუხაროდ, ისევე როგორც არაერთი სხვა სახელმწიფო ინსტიტუცია, ანტიკორუფციული სამსახურის დღეს პირდაპირი პოლიტიკური გავლენის ქვეშ არის. ანტიკორუფციულ ბიუროს უკიდურესად შეზღუდა როგორც ორგანიზაციის და ეკაგიგაურის უფლებები, ისე ძალიან სახიფათო პრეცედენტი გააჩინა, რომ გამოხატვა, რომელმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდან საწინააღმდეგო თუნდაც რაღაც თქმა, უბრალოდ საკმარისი შეიძლება იყოს იმისთვის, რომ შენ ჩაქთალონ პოლიტიკურ პარტიას. ცხადია, რომ ეს აღიქვამა, როგორც შევიწროება თავდასხმა სამხალხო ორგანიზაციებზე. ქართული კოშმარი ხელისუფლებაში დარჩენისთვის ყველაფერს აკეთებს, ასე გამოეხმაურა გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაელ როთის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებას, სადაც აღნიშნულია, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა 26 ოქტომბრის არჩევნებს თავად ორგანიზაციის სახელით ვეღარ დააკვირდება. როთიმ საჯარო პოსტი პლატფორმა X-ზე გამოაქვეყნა. საქართველო აღიარებს დაშვებულ შეცდომებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ, ასე ეხმაურებიან რუსული სამთავრობო პროპაგანდისტული მედია საშუალებები თბილისის მერის კახა კალაძის განცხადებას, რომელმაც ლავროვის განცხადება მოიწონა. ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ერთმანეთის მიმართ ნდობა და ერთად ვიცხოვროთ. ყველაფერი სწორად უნდა გავაანალიზოთ. ჩვენ ასევე დავუშვით შეცდომები აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან დაკავშირებით, ამბობს კალაძე, რასაც ციტირებენ პროპაგანდისტული არხები. შეგახსენებთ, რომ კახა კალაძე ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით სერგეი ლავროვის განცხადებას გამოეხმაურა და იგი პოზიტიურად შეაფასა. მანვე თქვა, რომ ყველა აცნობიერებს დაშვებულ შეცდომებს, რომელიც წლების წინ მოხდა. საფხოების კამერებით აღჭურვა, მის განხორციელება, თქვენი ციტატა. ზუგდიდში დადიანების ბოტანიკურ ბაღში მრავალწლოვანი ხეები განადგურდა. ნარგავები, რომელიც მე-19 საუკუნეში გაშენდა, ძლიერმა ქარმა მოგლიჯა. მთავარი არხის ინფორმაციით მოგლეჯილია 12 ხე, რომლებმაც გვერდით მდგარი ხეებიც დააზიანა. ამ დროისთვის სულ 29 ხეა დაზიანებული. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მომხდარს ხელი შეუწყო ბოტანიკურ ბაღში ბოლო დროს ჩატარებულმა არასწორმა სარეაბილიტაციო სამუშაოებმა. შეცდომით დამონტაჟებულმა სადრენაჟო და წყლის გაყვანილობის სისტემებმა, რის გამოც ბაღში მუდმივად ჭაობია და ნიადაგი წვიმიდან წვიმამდე გაშრობას ვერ ასწრებს. 5 წლის წინ ჩატარებულ სამუშაოებში ბიუჯეტიდან სულ 12 მილიონი ლარი დაიხარჯა. კულტურული მემკვიდრეობის უნიკალური ძეგლი, რომელიც გაშენებული არის მე-19 საუკუნის შუა წლებში, ეს არის დადიანების ბოტანიკური ბაღი, სადაც ჩამოტანილი არის ხეები მსოფლიო სხვადასხვა კუთხიდან, თითქმის არის განადგურებული. ხეები მრავალწლიანი გაანადგურა ეგრეთ წოდებულმა ბიძინას რეაბილიტაცია. არ იქნა დაცული არც ერთი სტანდარტი, რომელიც უნდა დაცული ყოფილიყო იმისათვის, რომ ეს ხეები რეაბილიტაციას არ შეწირვოდა. არის 29 ხე მოთხრილი რეაბილიტაციის შემდგომ 4 წლის განმავლობაში 100 ხეს გადააჭარბა უკვე მოთხრილი ხეების რაოდენობამ და რიგში დგას კიდე სხვა ხეები, რომელიც გუშინდელ და გუშინწინდელ ქარს გადაურჩა. ისრაელის არმიამ ლიბანის სამხრეთში ჰეზბოლას წინააღმდეგ სახმელეთო ოპერაცია დაიწყო. ჰეზბოლას ტერორისტული ობიექტების და ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ დაწყებულია შეზღუდული ლოკალიზებული და მიზნობრივი რეიდი. ინფორმაცია ამის შესახებ ისრაელის თავდაცვის არმიამ გაავრცელა. ჰეზბოლას ობიექტები, რომელთა წინააღმდეგ ოპერაცია მიმდინარეობს, საფრთხეს წარმოადგენს ისრაელის ჩრდილოეთისთვისაც. ისრაელის თავდაცვის არმიის ინფორმაციით, სახმელეთო ჯარებს სამიზნეებზე ზუსტი დარტყმებით ეხმარება ავიაცია და არტილერია.
სამომლეთო ოპერაციამდეც ისრაელის არმიის ავიაცია ჰეზბოლას ობიექტებს ინტენსიურად ბომბავდა სექტემბრის ბოლო ერთი კვირის განმავლობაში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 11 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.